რომ მუსიკაზე ვსაუბრობთ უფრო სწორად, კი თუ როგორ ისწავლება მუსიკა საჯარო სკოლებსა თუ სამუსიკო სასწავლებლებში? თათია დარასელიასგან შევიტყვით, ახლა კი ამ თემაზე ვრცლად ვისაუბრებთ ნანა შარიკაძესთან, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსთან, ასოცირებულ პროფესორთან და ქართულ-ნორვეგიული პროექტის ერთ-ერთ მონაწილესთან, ხო? დიდი მადლობა პირველ რიგში. მარტივად სალამი მას. სტუდიაში მოსვლისთვის. ამას თავისი ახსნა, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სანატრელი დრო და წუთი. აბა რატო? თელია წლების განმავლობაში კითხვებს ვაბდა ქალბატონი ნანა და პასუხს სცემდა დათო გოგოლაშვილი. ეხლა პირიქით იქნებ კითხოს, მე დავსვა მას. პასუხს ხე განცეთქოს. დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. ძალიან კარგი. მე თუ რომ საქმე ეხება ქართულ-ნორვეგიულ პროექტს, არ მხოლოდ მუსიკას, პროექტს, რომელიც მუსიკასთან არის დაკავშირებული, რომ მოგვიყვეთ მისი არსის შესახებ, როდის დაიწყო ეს პროექტი და შემდეგ უკვე გასწრეთ ღონისებებს. ზეც გადავიდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი კონსერვატორიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვახორციელებთ მას ოსლოს მუსიკის აკადემიასთან ერთად და დაფინანსებულია ნორვეგიის მთავრობის მიერ. 2016-19 წლების მანძილზე უნდა მოხდეს ამ პროექტის რეალიზაცია და შეიცავს მრავალ მიმართულებას. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ სამაგისტრო პროგრამის ჩამოყალიბება გვინდა პროექტის ფარგლებში. ეს არის მუსიკის ტექნოლოგიის პროგრამა. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ იქნება ერთ-ერთი პირველი გამოცდილება ერთობლივი პროგრამის შემუშავებისა ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად. ეს პროგრამა გულისხმობს დავშოთ საქართველოში მაგისტრატურის შექმნას, საქართველოში მაგისტრატურის შექმნას, რომელიც იქნება თავიდან ბოლომდე დამყარებული ნორვეგიულ მაგისტრატურის ანალოგიურ პროგრამაზე. მისაღები მოთხოვნებიც იქნება ნორვეგიული ანალოგიური და შევესწრებით მაქსიმალურად ადაპტირება გავაკეთოთ მისი. მეორე მიმართულება პროექტის არის მუსიკის პედაგოგიკის მიმართულება, რომლის ფარგლებშიც კონსერვატორია გეგმავს საგანმანათლებლო პროგრამის შექმნას და იმ გარკვეულწილად ხარვეზების პასუხს ჩვენ სინამდვილეში, რომელიც დღევანდელ დღეს არსებობს საქართველოში. მესამე არის სადოქტორო პროგრამის სრული რევიზია, განსაკუთრებით საშემსრულებლო მიმართულებით და აქაც ნორვეგიული გამოცდილების გათვალისწინებას. და ძალიან მნიშვნელოვანია ბოლო ორი მიმართულება პროექტისა. თქვენ ახსენეთ გაცვლები, აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის გაცვლა და სტუდენტების გაცვლა. ეს ჩვენ 2009 წლიდან გვაქვს ნორვეგიის მუსიკის აკადემიასთან და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი პირველი აკადემია იყო, რომელმაც სრულად საკუთარ თავზე აიღო 2009 წლიდან სტუდენტების გაცვლითი პროგრამის დაფინანსება და ადმინისტრაციული და აკადემიური პერსონალის დაფინანსება. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რაც ყველა უმაღლეს უნდა ქონდეს და კონსერვატორია ამ მიმართულებით აქტიურ ნაბიჯებს გადადგას ამ პროექტის ფარგლებში, ეს არის საბიბლიოთეკო სივრცის აბსოლუტური გადაიარაღება და ახალი დასავლური სისტემის შესაბამისი საბიბლიოთეკო სისტემის ჩამოყალიბება კონსერვატორიაში. მუსიკის პედაგოგიკა არის, მოკლედ, ძირითადი აქცენტი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი არის, ჩვენ ვერ ვიტყვით. და სწორედ ამიტომ მე როგორც ვიცი, როგორც კი თქვენ ახლა სტუდიას დატოვებთ, ჩვენ საუბარს ამ თემაზე, თქვენ მიემგზავრებით სტუმრებთან ერთად წერომაში. თქვენ კონკრეტული სკოლებიც კი გაქვთ არჩეული პროექტის სამიზნეს აპილოტე ვერსიებისაც, ეს არის წერომანი და ასევე თბილისის ერთ-ერთი საჯარო სკოლა. გახდება ის რაიმე საფუძველი ახალი პროცესის, ახალი თქვა მუსიკალური სწავლების პროგრამისა, რას მოიტანს ეს საომალო და რამდენად კოორდინირებული ეს განათლების სამინისტროსთან თუნდაც. დიდი მადლობა ამ კითხვისათვის. მე ორად გავყობ ამ კითხვას. სამად იყოს მას. ერთი რაც გულისხმობს, ორი მიმართულებით ვიმუშავებთ ჩვენ მუსიკის პედაგოგიკაზე. ერთი ეს არის კურიკულუმის განვითარება, რომელშიც კონსერვატორიას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და გვაქვს რესურსიც ამ მიმართულებით ვიმუშაოთ, შევქმნით საგანმანათლებლო პროგრამას და სასერტიფიკატო კურსებს. და მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ალბათ ერთობლივი პრაქტიკის განხორციელება ზოგად საგანმანათლებლო საჯარო სკოლებში მუსიკის იქ დასაქმებულ მასწავლებლებთან ერთად. ძალიან მნიშვნელოვანი არის დამეთანხმებით, არა მარტო ის თუ რას ვასწავლით შინაარსობრივად, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია თუ როგორ ვასწავლით და თქვენ ახსენეთ ხარვეზები, რომელიც ამ სისტემაშია, ანუ ხარვეზებია სწავლების კუთხით, ანუ ის რომ დავუშვათ პედაგოგები არასათანადოდ არიან, ან აღჭურვილები, ან მომზადებულები, რას გულისხმობთ ძირითადად ხარვეზებში? მე ცოტა შევარბილებდი ამ სიტყვას ხარვეს, მე უფრო დავარქმევდი გარკვეულ სისტემებს, რომელთა
გამოსწორება არ იქნებოდა ურიგო. პირველ რიგში ვახსენებ იმას, რომ საქართველოში არ არსებობს საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც მოამზადებდა მუსიკის პედაგოგებს მუსიკის სწავლებისათვის მეთოდოლოგიურად. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ალბათ სისუსტე, თუ შეიძლება ითქვას. მეორე არის ის, რომ ეს არ ეხება, რა თქმა უნდა, ყველა მასწავლებელს, მაგრამ მუსიკის მასწავლებელთა უმრავლესობას არ გააჩნია საბაზისო მუსიკალური განათლება, რაც აქცენტირება საგაკვეთილო პროცესში იწვევს თეორიაზე, ისტორიაზე და ნაკლებად ხდება გააქტიურება იმ კრეატიული უნარჩვებებისა, რომელსაც წესით უნდა ემსახურებოდეს. აქვე მინდა ვთქვა, რომ ის, რომ ეს ხარვეზები არსებობს სკოლის სისტემაში, ეს თავად განათლების სამინისტროს მიერ არის ძალიან კარგად იდენტიფიცირებული, იმიტომ რომ ინიციატივა წელიწადნახევრის წინ დაახლოებით მოდიოდა განათლების სამინისტროდან, რომელმაც დაიწყო ძალიან სერიოზული მუშაობა და დისკუსია მუსიკის პედაგოგების კვალიფიკაციის შესახებ. შეიქმნა ძალიან სერიოზული სამუშაო ჯგუფი, რომელშიც კონსერვატორიის ექსპერტები არიან ჩართულები და მიდის სერიოზული მუშაობა ამ მიმართულებით. ის ფაქტიც უკაცრავად რომ დავასრულებ, ის ფაქტიც რომ დღეს ჩვენ ორ საპილოტო სკოლაში შევდივართ, ეს განათლების სამინისტროსთან კოორდინირების გარეშე შეუძლებელია და ამის გამო მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მას პარტნიორობისათვის კონსერვატორიასთან, კერძოდ ზოგან საგანმანათლებლო საჯარო სკოლების დეპარტამენტის სრულშემადგენლობას, სასწავლო გეგმების სრულშემადგენლობას და მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ლია გიგაურს. პრინციპი როგორ იქნება, თქო, აგროთ საჯარო სკოლა და სპეციალური სამუსიკო სკოლები. ბუნებრივია, ალბათ საჯარო სკოლებში იქნება უფრო ზოგადი ფორმის განათლება, უფრო აქცენტი გაკეთებული და თეორიულ ცოდნაზე და პრაქტიკული ცოდნა იქნება ალბათ უფრო აქცენტირებული საჯარო სპეციალურ სამუსიკო სკოლებში. Да, ძალიან კარგი აქცენტი გააკეთეთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ რეალურად სამუსიკო განათლება პირობითად ორად შეიძლება გავყოთ. ერთი, ეს არის უწყვეტი სამუსიკო განათლება, რომელიც პროფესიონალის ჩამოყალიბებას ისახავს მიზნად და ამ მიმართულებით ის, რომ ჩვენი უწყვეტი სამუსიკო განათლების სისტემა კარგად მუშაობს, ადასტურებს ისიც, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები საერთაშორისო აღიარებულები არიან, ხო? მეორე, ეს არის ზოგადი საგანმანათლებლო სკოლის ფარგლებში მუსიკის სწავლება, რომელიც უპირველეს ყოვლისა მიზნად ისახავს მუსიკოს მოყვარულის, კარგი მსმენელის ჩამოყალიბებას. მისთვის მთავარი არის კრეატიული უნარჩვევების წინაპლანზე წამოწევა, თვით გამოხატვის ფუნქციით აღჭურვა ბავშვებისა და უპირველეს ყოვლისა მუსიკისგან მათ უნდა მიიღონ სიამოვნება. ანუ შეიძლება ამ პედაგოგების ერთგვარი გამოცდა ტესტირებაც კი ჩატარდეს, თუ მოწყობენ ის სასწავლებელს. მე ნაკლებად ვარ კომპეტენტური ახლა ამ თვალსაზრისით რომ ამაზე ვისაუბრო, მაგრამ ის რაც ზუსტად ვიცი, რომ ამ პროექტის ფარგლებში განხორციელდება, ეს არის სასერტიფიკატო კურსების შეთავაზება იმ სკოლის პედაგოგებისთვისაც, მათ შორის რომლებსაც არ გააჩნიათ საბაზისო მუსიკალური განათლება. და ეს სასერტიფიკატო კურსები მათთვის ამ პროექტის ფარგლებში იქნება შეთავაზებული აბსოლუტურად უფასოდ. აქ ერთი რამე მინდა კიდევ აუცილებლად რომ აღვნიშნო, სკოლების არჩევანი არ ყოფილა ჩვენი მხრიდან სტიქიური, რატომ ავირჩიეთ მაინც ადამიანს ეს ორი სკოლა, მაგალითად წეროვანის და 122 საჯარო სკოლა. პირველ რიგში იმიტომ, რომ ორივე მათგანთან კონსერვატორიას აქვს ძალიან ხანგრძლივი შემოქმედებითი და საგანმანათლებლო კავშირი. დავიწყებ წეროვანის სკოლიდან. დღიდან დაარსებისა კონსერვატორიის პროფესორა იყო მასთან დაკავშირებული. ჩვენი პროფესორები და კურსდამთავრებულები ატარებდნენ გაკვეთილებს. ხოლო 122 საჯარო სკოლა შარშან იყო ძალიან აქტიურად ჩართული საგუნდო ფესტივალში, რომელშიც ძალიან კარგი შედეგი აჩვენა. და მეორე, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროექტი ერთია გინდოდეს რომ დაწერო და გააკეთო რაღაც ასარგებლო, მაგრამ მეორეა ვისთვისაც აკეთებ ამას, მათაც უნდა უნდოდეთ ამაში მონაწილეობის მიღება. ბავშვო ნანა, ნაწილობრივ საკმაოდ დიდი რო დაუთმეთ ამ თქვენი პროექტის ერთ ნაწილს და რომ არ გამოგჩეს უყურადღებოდ სხვა ნაწილებიც, ხომ თქვენ თქვით რომ 2009 წლიდან მიმდინარეობს გაცვლითი პროგრამები როგორც სტუდენტების, ასევე კონსერვატორიის პროფესორ მასწავლებლების ნორვეგიაში. რა ითვისეთ ამ დროის განმავლობაში და რა იქნება ის ძირითადი ცვლილებები, რომელიც სავსე სწავლის მეთოდიკაში შეიცვლება მას შემდეგ, რაც ეს პროექტი უკვე სრული მასშტაბის ჩაეშვება, იქნება ეს მაგისტრატურა თუ დოქტორანტურა? აი, ყველაზე თვალსაჩინო მიღწევას გამოვყოფ ამ თვალსაზრისით. პირველი ის, რომ ჩვენ დავაფუძნეთ მუსიკის ტექნოლოგიის სტუდია კონსერვატორიაში აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტზე და აღჭურვილობაზე დაფუძნებული, რომელიც დაფინანსებული იყო ისევ საერთაშორისო განათლების ცენტრის მიერ და ნორვეგიის მუსიკის აკადემიამ პრაქტიკულად დაატრენინგა ჩვენი პედაგოგები და ამავე დროს თვითონ ჩაუდგა სათავეში სწავლებას იმ პერიოდში საკმაოდ ინტენსიურს, ერთი წლის მანძილზე ისინი პრაქტიკულად
ინტენსიური ლექციების პრინციპით ჩამოდიოდნენ და ატარებდნენ ლექციებს კონსერვატორიაში. მეორე, ჩვენ ადმინისტრაციული პერსონალის მიმართულებით შევეცადეთ, რომ გაგვეძლიერებინა სასწავლო პროცესის მენეჯმენტი. იქ არის ძალიან ბევრი დეტალი, რომელიც შესაძლებელია ესე თვალშისაცემი არ იყოს და არ ჩანდეს, მაგრამ თათურთობის დათვლის ახალი პრინციპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე კურიკულუმის განვითარებაში ძალიან სერიოზული წვლილი შეიტანეს. ჩვენ მოვახერხეთ წინა პროექტის ფარგლებში ჩვენი სასწავლო გეგმა ბევრად უფრო მოქნილი გამხდარიყო და რაც თავარია, 4 წლის განმავლობაში ჩვენ შევძელით გაგვეცვალა 13 სტუდენტი ბაკალავრიატსა და მაგისტრატურაში, მათ 1 წლის მანძილზე ჰქონდათ აბსოლუტური შესაძლებლობა უფასოდ ესწავლათ სტიპენდიის საშუალებით ნორვეგიაში. და აი, გაცვლითი პროგრამა ნაწილობრივ გულისხმობს იმას, რომ ნორვეგიელი სტუდენტებიც შესაძლებელია მიიღოს თბილისის კონსერვატორია. ესეთი პრეცედენტები თუ გვაქვს რა მოგახსენებთ? გაცვლითი პროგრამა პირველ რიგში არ არის აუცილებელი, იყოს ორ მხრივი, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ მქონდა ორი შემთხვევა 2012-13 წლებში, როდესაც ნორვეგიელ სტუდენტთა ჯგუფი იყო კომპოზიტორებისა ჩამოსული კონსერვატორიაში 10 დღის მანძილზე, რომლებიც ეუფლებოდნენ ტრადიციულ ქართული ხალხური მუსიკის შემოქმედებას და გაეცნენ ასევე ქართული მუსიკის ისტორიას, ანუ მათ ჩვეულებრივად უტარდებოდათ 10 დღის განმავლობაში ლექციები და ეხლაც აი ამ პროექტის ფარგლებში, სწორედ მუსიკის პედაგოგიკის ფარგლებში ჩვენ გვყავს 11 კაციანი ჯგუფი ნორვეგიიდან, მათგან 10 არის მუსიკის პედაგოგიკის სტუდენტი დამამთავრებელი კურსის, რომლებიც ჩაატარებენ აი ამ ერთობლივ პრაქტიკულ გაკვეთილებს და დასავლური გამოცდილების გაზიარება მოხდება სწორედ პრაქტიკაში ქართველი პედაგოგებისათვის. მოკლედ რო გითხრათ, მე როგორც ვიცი, ხო ბოლოს თქვენ და რექტორი კონსერვატორიისა იმყოფებოდით იტალიაში და უფრო მეტი სიახლე ჩამოვიტანეთ კონსერვატორიისა და სტუდენტებისათვის. რა შეგვიძლია ამაზე გითხრათ? ჩვენ 2015 წლიდან მივიღეთ ერასმუსის გაცვლითი პროგრამა. გვაქვს ერასმუსი სტუდენტებისათვის და აკადემიური პერსონალისათვის ევროპის 9 წამყვან ქვეყანასთან. თუ გაინტერესებთ, უბრალოდ ჩამოვთვლი ისეთ სახელებს, როგორიც არის სიბელიუსის აკადემია ფინეთი, კრაკოვის მუსიკის აკადემია, ლისტის მუსიკის აკადემია, ესტონეთის მუსიკის აკადემია, ვენის საშემსრულებლო ხელოვნების აკადემია და ერთ-ერთი იყო ამ ერასმუსიდან იტალიის სიენას ჯაზის აკადემია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს დაბალანსებული მობილობა, რომ არ გამოვიდეს უფრო მეტი რომელიმე სხვა სპეციალობაზე და არ დაგვეჩაგროს სხვა მიმართულებები, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ ამ დაბალანსებას. იტალიის სიენას ჯაზის აკადემია არის შესაძლებელია ითქვას ევროპაში ერთ-ერთი იმ აკადემიათაგანი, ძალიან ცოტა რაოდენობის ერთ-ერთი იმ აკადემიათაგანი, რომლებიც მხოლოდ ჯაზის სწავლებას თავაზობს. და ისიც მინდა გითხრათ, რომ უკვე 3 სტუდენტი გავუშვით, ზუსტად 1 აპრილს გავაცილეთ ისინი ერთი სემესტრით იტალიაში. და ძალიან სერიოზული კონტაქტებია ამ თვალსაზრისით ამ ჯაზის აკადემიაზე. ჩვენ უფრო რთულად ვისაუბრებთ უკვე ჩვენს მომდევნო სტუმრებთან, ბატონ რეზო კიკნაძე, თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორი და ასევე რექტორის მოადგილე ქალბატონი მანანა დოიჯაშვილი, რომლებიც შემოგვიერთდებიან უკვე გადაცემის მეორე ნაწილში. მე კი დიდ მადლობას მოგახსენებთ ნანა შარიქაძეს, რომელიც ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტის უფროს. ქართულ-ნორვეგიულ პროექტზე საუბრობდით, რომელიც სწორედ დღეს კიდევ ერთ ნაბიჯს გადადგამს და ეროვანში მიემგზავრება ქალბატონი ნანა წეროვანის ერთ-ერთ სკოლაში ამ პროექტის ფარგლებში. დიდ მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის.